ცოლმის კითხვა ქალაქში, სადაც თუნდაც კომუნისტების დროს ბაგურგულუა იყო მდივანი, სადაც ბუგზარსაჯაია იყო, თუნდაც შევარდნაძის დროს ზოდელავა იყო, სირცხვილიც კი არ რომ იმისანი ადამიანებს აქვს დღეს ევროპის პრეტენზია, თუნდაც როგორც თქვენ ხართ. სირცხვილი ის რა მინდა იცით, მოაგვარეთ მაშინ, ისა თქვენი თანხადა ნუ აბინძურებს და წამლავს მოსახლეობას. მე არ აღიარ მინდა. სირცხვილი ესაა.